Sacheți,
არც ფული არის რომ ამის ამის აიმე შეფასება მოუძებნო კიდევ ერთხელ აქ თავარი პრობლემა არის რომ შესაძლოა ცდილო ახსნა რა იყო საქციების განმაპირობებელი აქ ერთადერთი ახსნა არის ის რომ იყო გარკვეული დაკვრა Maria, Dogmatismi, anu, gelul ceașoba, așezat, șinarci, așezat, tipul șinarci, așezat, dar dogme sau bani, cuit sau scoil, nu am tu masă, nu cauat, e tot, e schiar, cartul de hal, sau unda, centri sali, cargi, anfocus, centri sali, cargi, uși, mamba, din rețea, am zis, da, da, tu pasul. Evropa, și nimeni, ce nimeni să-ți gâlbune, bun, nu mi se sa și unda, da, uși. Unda, da, uite, termina, e, ar nu da, uite, termina, ar da, uite, da, am zis, argi, sunt, ar da, uite, da, sa vădă, ce-am și Evropa, și dar sunt. Bun, de sat, ჯადოსნური ხერხებით მიხეილ სააკაშვილი აღმოჩნდა რომ გამოჯამწერდა სხვადასხვა განმკურნებელი სცენისგან. ასე რომ ჩვენ ასე კიდევ ერთხელ მიკვირს დამოუკიდებლობის 30 წელზე მეტი გავიდა ჩვენი გამოუკიდებლობიდან და როგორ აღმოჩნდა რომ ზუსტად ის ჯგუფები რომლებიც წესით სიტყვით ხადაგებენ თავისუფლებას თითქოს და სინამდვილეში არიან ჩვეულებრივად დოგმებში ჩაკეტილი ჯგუფები, რომლებსაც არის ერთადერთი ავტორიტეტი, რაც გეტყვია უცხოეთიდან. არ არის აზგეთოს ქართული ხალხი, არ არის რაც ჭირდება ამ ქვეყანას, არ არის რაც ჭირდება ამ ქვეყნის მშვიდობიან განვითარებას. არაფერი, რაც გეტყვის უცხოეთი, ესა ერთადერთი განსაზღვრა. როგორ მოხდა, აი აქამდე მივიდა ეს ჯგუფები, რომლებსაც უნდა თავისთავად წარმოადგინონ პროგრესულობა. პროგრესი არის, როდესაც ადამიანი, როცა სუვერენული ქვეყნის წარმომადგენელი უცხო ქვეყნის ინტერესებზე არიან აწყობილი. და რაც შეეხება მოტივაციებს, კიდევ რთულია ერთადერთი, ანუ ერთადერთი ახსნა. აი ამ ყველაფერი აუხსნებსა და თქვენ ისინი ყავთ ალბათ დარბაზში. ეს ვიზიტ ნახეთ და დარბაზში აღვ კიდევ უფრო წავედ აღიქმებოდა, რომ აბსოლუტურად ამოვარდნენ კონტექსტიდან, აბსოლუტურად გაუგებარი რაღაცა და ერთსაც შეზუსტად ჩვენც რომ ამის უკან რაღაც გვაქვს. Emoțiul al lui Camuțova sunt. Nu stau atât să vorbim aici, sunt comitet, sunt montaris, axina sunt atât să vorbim mizani, mai am zalagobri, habda smisa, am și knuli moralați, cadre vida, vizual, zalagobri se vorbim, emoții ebze, e tam așa. Ce vorbim, e ca gebis, sahim zvanudan, am o kithuli scenarit midis, opoziția, e da, ca gebis, sahim zvanudan, am o matam sa kithuli, mi-am mutat, rahat, tot citire pe fond. Რაც შეეხება აქციის მსვლელობას, მე მგონი ჩვენ გუშინ ნახეთ კიდევ ერთხელ, როგორ პროფესიონალად იქცევა პოლიცია, მინდა მადლობა გადაუხადოთ, სამწუხაროდ ქმედებების გამო ერთი პოლიციელი დაშავდა, ვიცით, ასევე საჭირო გახდა ზოგიერთი ასეთი მოძალადის დაკავება პოლიციის მხრიდან. Ჩვენ შეასრულეთ სამინისტრო გუშინ განმარტებით საკითხებს და ამასთან დაკავშირებით. Ჩვენ გუშინ ნახეთ, იმდენად აქცია, ეს არის გამოხატვის თავისუფლებაზე. Aram tot zarușit să piri, poliției s-a mutat numai zusta ce s-a zis, dați un link nas, tau ad acții și dobi ani hasiet la usat coeba, mă rog, mergem nahe ce dați mohta, romico steluba, piketire, bisat poliția, utfarom, imiți să pară în sac, nu s-a șit pe la sapte, cucepis, da, de la aromptare, cu gurita cucepis, da, nahe ce dați mohta, steluba, mițo la poliția, se imiți să dați o filipo, incidente, და აქ მე მინდა განსაკუთრებით მიმართო იმ ხალხს, რომლებიც ასეთ აქციაზე არიან ხოლმე და შემდეგ მე გვესმისო მშვიდობიანი აქცია იყო და რატომ მოუწია პოლიციას ძალის გამოყენება. ის ვინც დგას რუსთაველის გამზირზე რაღაც მომენტში და მოცილებულია გვერდითა კუჩებს, დააკვირდე, ნახდება ხოლმე ამ გვერდითა კუჩებს. ის წინა ხაზები
რომელიც იქ იყო, როგორ ასე ვთქვათ, შედიოდა ფიზიკურ კონტაქტში პოლიციასთან, იმისთვის რომ გამოიწვიათ პოლიციის რეაქცია. ამიტომ კიდევ ერთხელ აქცია საერთოდ შეეხება, ყველანაირად შეუძლია გამოხატოს ყველა თავისი დამოკიდებულება და აზრი, ეს უნდა იყოს მშვიდობიან ფორმაში. Ak სხვა ალტერნატივა არ არის, ალგორითმი რა თქმა უნდა დაუშვებელია ყველანაირად. დაუშვებელია როგორც ინდივიდუალურად, კოლექტიურად, ასე ძალადობრივი აქტები და შესაბამისად მოუწოდებს ყველასთვის გამოხატოს თავისი აზრი, თუმცა ჩაერთონ გამოხატოს თავისი აზრი. შინაარსობრივად არგუმენტები არ არსებობს, თუ რატომ არ შეიძლება, რატომ არ აქვს უფლება ქართულ ხალხს ისევე იზრუნოს საკუთარ ეკონომიკურ-პოლიტიკურ საფრთხეებაზე, ისევე იზრუნოს უცხოური გავლენების გამჭვირვალობაზე, ისევე როგორც ამას აკეთებს ფრანგი, ინგლისელი თუ გერმანი. ევროკავშირის 16 ქვეყანაში სხვადასხვა კანონმდებლობა, რომელიც გამჭვირვალობის და ლოგისტური საქმიანობის რეგულაციებს ეხება და სულ უფრო იმაზებს საჭიროება ასეთი კანონმდებლობისა და გასაგებია ჩვენ ახლა ვცხოვრობთ ჰიბრიდული ომების ეპოქაში, სადაც მთავარი იარაღი არის უხილავი გავლენები და დეზინფორმაცია. და ამას ცდილობს ყველა საზოგადოება საკუთარ უსაფრთხოების ინტერესიდან გამომდინარე, რომ უპასუხოს. აქედან გამომდინარე და რას მთავარი ამ კანონში ხაზგასმის მსგავსი, ან თუ კი ავიღოთ ერთად ყველა კანონს მსგავს კანონს, რომელიც ლობისტურ საქმიანობას, უცხოურ დაფინანსების გამჭვირვალებას, ანუ ამ სფეროს ეხება, ჩვენი კანონპროექტი არის ყველაზე მინიმალური რეგულაცია. ერთადერთი, მხოლოდ ერთი ვალდებულება აქვს ამ შემთხვევაში ორგანიზაციებს, ვისიც იმ შემთხვევაში 20%-ზე მეტი არის უცხოურ დაფინანსებას, მხოლოდ ერთადერთი ვალდებულება. წელიწადში ერთხელ, იანვარში, შეავს ფინანსური დეკლარაცია წინა წლის. რა გახდა უსაშუალო რასეთი, რასაც აკეთებს 5000 საჯარო ოფისი და რასაც აკეთებს ყველა საჯარო დაწესებულება, რომლის ბიუჯეტის გამჭვირვალე არის, ყველა ამას აკეთებს, ერთადერთი გახდა მაინტერნეტ სექტორი, რომელიც ცდილობს დაბარო საკუთარი ფინანსები. და აქ ზუსტად ეს რეაქციები აჩვენ ეჭვს იმასთან დაკავშირებით, რომ დასამალი ბევრია და ერთ ამას მინდა ხაზი გაუსვა. უშინელი რეაქციებს მაჩვენებს, რასაც უყოლია. განსაკუთრებული აგრესიული ვინც არის არასამთავრობო სექტორიდან, მედიიდან, ოპოზიციიდან, ბანჩო, ვინც გამორჩევა განსაკუთრებული რადიკალიზმით, თუ კი დააკურდებით ყოველთვის მიაგნებით კვალს ევროპის დემოკრატიული ფონდის დაფინანსებისა და დემოკრატიის ნაციონალური ფონდის დაფინანსებისა, ინდის და ნეტის. ამ ორი ფონდის კვალს მიაგნებით ყველგან, სადაც დაინახავთ რადიკალი და შეიძლება ტესტი არის, როგორც კი დაინახავთ რადიკალი. NGO-ში რადიკალის მედიიდან წარმოადგენს ან ოპოზიციიდან, ჩაეძიეთ, მიიკითხეთ, მოიკითხეთ, რაღაცას გაარკვეთ, რაღაცას ვიღაცას გეტყვით და ყოველთვის მიაგნეთ კვალს, ნედის და იიდის კვალს. ეს არის ის ორი ორგანიზაცია, რომელთან დაკავშირებით მე პირადად გქონდა მათ შორის ამ ქვეყნების წარმომადგენელთან საუბარი, დიპლომატებთან საუბარი, თავად დონორთან საუბარი, იყო დაპირებები, რომ იქნებოდა გამჭვირვალე და გასაჯეროდება და რას ხედავთ ახლა? აი ხوارაფი არ უშვის და ორი კვირა მეტი გავიდა, რაც ეს პროექტი არის ინიცირებული. თუ კი ყველაფერი პრობლემოა, იიდი და ნეთ გასაჯერო, რატო არ ასაჯერო თავს პროექტებს? რა პრობლემა არის? ორი კვირა სამი კვირა, ნერვოსიშნის NGO სექტორი, მედია, ოპოზიცია, ნერვოსიშნის ზოგიერთი უცხოელი აქტორი ამ ნერვების შორს. იიდის და ნეთის პროექტი გადოსია, რას მალავ? აი დღეს რატო ამას შეიძლება ნებისმიერ ვებგვერდზე დინა საელჩოს დინა თავის ვებგვერდზე იიდი ატვირთოს რა პროექტებს აფინანსებდა და აფინანსებს საქართველოში. რატო მალავ? და კიდე ერთხელ ყველა აი ამ რადიკალურ სუკან დგას ეს ორი ორგანიზაცია მინიმუმ და სხვა დანარჩენი არა. ბატონო, საუბრობთ ინტერნეტთან დაკავშირებით, მინდა რომ კი ხო საუბრობთ ინტერნეტთან დაკავშირებით
Nazeli, romelic m-a nahsena, usul i termin, a zis, și cartulat, da, cel rus, pe ce da, sunt vergari, sunt un mic lucru, sunt dragă. Rode sa, da, da, mi-e romelic, i cave, sa se tana de ofa. Poliție, rusat moi ceni, pe mult am toare bunia, am tana de ofa, mi se popis holbari legitimați. Logo și el, da, rode sa, prietenii sunt prezident, poziția, i cave, șen, cartul, poliție, romelic, trisita, am. Carșii de sitiveși de sitiveși. Dana, cartonii, halkis, usaptuabi, sadarazuri, ce ruse biuță. Rezdabi, am atavit pe ce odezat, ma specii nazale biuță. Rusul intervine ca moi, rusul situabi ca moi, ele, ma cartonii polițiști din am. Sota ca și cum cartonii polițiști dre, ca mai interesant să-i cheamă, că zbogul am nișinaus, odezat ruse ban moi, ele, cartonii polițiști. Ai Și ni poliția s-a usebat moi ceni, cu arunci. Deci, Cartul de halkit, cum ar fi cartul de halkit,
ჩვენი ზაიკოვისკენ დაიყო. ჩვენ ჩვენ მეუბნებოდით ეს ჩვენ მეუბნებოდით მათ შორის ზოგიერთი უცხოელი აქტორიც. მეუბნებოდით რომ თუ მიხას სააკაშვილის არ გაუშვებს საზოგადოებას დაიკეტებოდა გზა ევროპაში. ხო მეუბნებოდით საჯაროდაც მეუბნებოდით. მეუბნებოდით პარლამენტარებს და ევროპარლამენტარებს. მეუბნებოდით ზოგი ზოგი გასცემლა ზოგი დახურკარცმელმა ერთ მეუბნებოდით მიხეილ სააკაშვილი ციხეშია საქართველოს კანდიდატია. მეორე მეუბნებოდით თქვენ თუ კანდიდატი არ დააწესებს სანქციებს რუსეთსა. ზოგიერთი დღესაც მეუბნებოდით დახურულ კარს მიღმა უნდა იცოდეთ ამაზე კიდე მიდი მსჯელობა დაუწესოს საქართველოს რუსეთს სანქციები. სადაც ყველა შეთანხმდა ოპოზიცია რადიკალური ოპოზიციაც კი შეთანხმდა იმაზე რომ სანქციების დაწესება ნიშნავს საქართველოს ინტერესების ღალატს მოკლედ და ის ცოტა დეტალურად ვთქვა ნიშნავს სამხედრო დაპირისპირების რისკს და ეკონომიკურ კოლაფსს. ამიტომ ზოგიერთი მეუბნებოდა ეს არის წინოპირობა შემდგომი წესთვის ევროკავშირისკენ რუსეთისთვის სანქციების დაწესება არ დავაწესეთ კანდიდატის სტატუსი მიიღეთ. ამიტომ ამბობენ ერთია, მაგრამ ჩვენ ამბობენზე არ უნდა ავეწყოთ, ჩვენ დავაწყოთ, ჩვენ დავაწყოთ, ჩვენ თუ ვიმოქმედებთ ქართლის ხალხის ინტერესებში, რომელიც არის ევროპელი ხალხი, მაშინ ჩვენი გზა ევროპისთვის იქნება ღია. თუ ხალხის ინტერესის საცნობად ვიმოქმედებთ, მაშინ ევროპისთვისაც დაიკეტება და ამ ქვეყანას რაბენდი ეწევა კიდე კაცშუნო არის რო გამოკეთებინა ის ასაც მეუბნებოდი მიხეილ სააკაშვილი გაგოშა სანქციები დაგვეწესებინა აი რა იტრიალებოდა ბე რა იტრიალებდა დღეს თბილისის ქუჩებში აი ის დაპასუხონებად ის ამის გამო მეორე საკითხი ნაჩვენება მოსამართლის საკითხი აკაც ერთი საკითხია მნიშვნელოვანი ჩვენ დღემდე ველით განმარტებას ნიკა გვანამიას მოსამართლის ბატონ ჭიქვაძესთან დაკავშირებით ამ საკითხში პირველი უნდა იყოს ეს განმარტება დასაქმების საქმე რატო იყო ზეწოლა მოსამართლეზე სოფლის დიპლომატიური მისიის წარმომადგენლის მხრიდან რა წარმოადგენა როგორც ვენის კონვენციის დარღვევას ისე წარმოადგენს საქართველოს კონსტიტუციის წინააღმდეგობას ვინც უმეტეს რომ გაიყო საბოლოო ჯამში სტრასბურგის მიერ რომ ეს ზეწოლა ეფუძნებოდა სტარ არგუმენტებს მოსაზრებებს ანუ აქ სტარიც იყო და იყო ამავე დროს მიღმა პარტნიორულ უფლებებს. ამ ზეწოლის შედეგი, რომელიც მოახდინა ამერიკის საელჩოს რამდენიმე თანამშრომელმა მოსამართლეზე და რომელმაც გამოიწვია შემდეგ მათ შორის გახადა ის სამიზნე მორალური ტერორისა NGO-ების და ოპოზიციის და მედიის მიერ, ამ მორალური ტერორის შედეგად ჯანმრთელობის ზიანი განიცადა მისმა ზეწოლამ. არსწოვანმა შვილი. სანამ არ მოვისმენ განმარტება სამასთან დაკავშირებით, თუ რომ გაწუხილო სამასთან დაკავშირებით და ბოდიშს განმარტება სამსახიობოს დაკავშირებით, მოსამართლის მიმართ და მისი ოჯახის წევრების მიმართ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს საელჩოს ცნობილების გამო მორალურ ტერორში აღმოჩნდა საქართველოს მოქალაქე მოსამართლეში. რა თქმა უნდა, ჩვენ ზეწოლის ფონდს განმარტებით მოვისმენ. სალომე. აკუმენტები აქ არსებობს მარტივი აკუმენტები. ფაქტი არის, ამერიკის შეერთებულ შტატებს საერთაშორისო თანამშრომლები მივიდნენ მოსამართლეს და მოსკოვის ანგარიში. და ამითი გახადეს ის ობიექტი მორალური ტერორისტის და მისი ოჯახის წევრი. რამაც გამოიწვია ზიანი ჯანმრთელობის ზიანი მისი არასრულწლოვანი შვილის. აი აქ არის ყველა არგუმენტი და ფაქტი ყველა მოცემული, იმისთვისაც დავედოთ განმარტებით ამერიკის შეერთებულ შტატების საელჩოს. ამის მოვისმენთ ჯერ უნდა განმარტებით. განმარტებით ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება სანქციებს, აქაც უფრო თითქოს არასერიოზულია ფასადის მსჯელობა, არაერთხელ ითქვა. ერთი რამე ფაქტი მაინც მოგვეწონა, აქაც დოკუმენტიც არის, ხო? ანუ ერთადერთი არის ის, რომ რაღაცა ფოგუნი დონეზე ეძებნებიან, რომ ვიღაც ავფედო, ხო? ტექნიკურად დაიწყოს გამოცდილება. სამართლებრივ სამართლებრივ ასე ამუშავოს, საქართველოს არის სამართლებრივი სახელმწიფო, თურქი ვინმე საფრანგეთის პრეზიდენტია, რომელიმე საქართველოს მოქალაქეს და საქართველოს პოლიტიკის ადამიანს მიმართ, რომ წარმოადგენს უფრო სწორისა რაიმე ხელში სამართლებრივ. ვერდებიდან. ვერდებიდან. რადიო საერთო, რადიო საერთო.
Ar, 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 ar
შემოსვლა პარლამენტში შუდაჭი გაცხადებულ მიზანებზე მათ უნდა შემოსვლა პროტესტის აქციის ჩასაწარებლად, რაც დადასტურდა კიდევაც იმით, რომ შემოვიდა ერთხელ პუბლიკა ჟურნალისტი, ნახეთ, აქცია ჩაატარა და გავდელა. საერთოდ ერთი წამითაც რაიმე ჟურნალისტის საქმეებს არ განხორციელებია. სხვა წერით ეს ჟურნალისტი სამჯერად შემოსვლა პუბლიკა ჟურნალისტის ხო, ალბათ სულ ერთი წელზე ერთი წელი რაც აკრედიტაციის სისტემა არსებობს, სულ სამჯერ არის შემოსული აკრედიტაცია, გარდა ორჯერ წესები დაარღვა. მაგათ ჩანს ჟურნალისტური ინტერესი. არა, უკვე სწორისა, ორი ჟურნალისტები ახორცებენ ჟურნალისტურ საქმიანობას. არა, ჟურნალისტურ საქმიანობას არ უკვირდებათ ისე რა. არა, ეს თავად ახმეტის პროცესიც უკვე არის შეშლა სამუშაო პროცესი, ამიტომ შევეციაზე მე მგონი გუშინ აი ყველა ამ ჟურნალისტმა გუშინ შედეგ წერილი უთხრა პარლამენტს სხვადასხვა პლაკატებით, შეძახილებით და ხმოვანი ინსტრუმენტებით, მისდას დაადასტურეს მერამდე უკვე, რომ მართ არის, სწორი იყო ეს დაადასტურება, იმიტომ რომ მათ არ აქვს ჟურნალისტური ინტერესი ამ საქმიანობის, მათ აქვთ ინტერესი ჩაშლის პროცესი. ჯამში ფუტი განიცხადი და შეარჩია კომისია კანდიდატები. გაესაუბრა დღეს კომიტეტის გასაუბრება თავად ერთი ერთია. აქაც დოგმა და არგუმენტი, ხო? თავად ეს ერთია. არ არსებობს არც ერთი ამ ადამიანის მიმართ. უკვე რაც წელზე ორი წელია მე მგონი ეს ადამიანი გარჩეული არიან და შემდეგ აუძელდათ და პოლიტიკ და ასე შემდეგ, ხო, ჯერზე ვერც ერთი კონკრეტული რაიმე არგუმენტი ვერ წმენი ველაპარაკები აქ, რომაც ბორნიმარს ჯერად ვიღაცამ რაღაც თქვა, ასე ხო არ მოქმედებს საგიაზე ჰქონი ადამიანები, ხო, ჩვენ არიან პროფესიონალი ადამიანები, კანდიდატები, რომლის მიმართაც საერთაშორისო შეფასება მათ შორის არსებობს, ჩვენი სესკოს უმაღლეს საერთაშორისო შეფასება არის და ჩვენმა საარჩევნო კომისიამ შეძლო უმაღლეს ვადებში ელექტრონული ჩვენების სისტემა განერგა და ხედავს, რომ როგორც კარგი ტესტირება მიდის, დამატებული ტესტირება და პილოტირება ჩატარდა, ამიტომ რა თქმა უნდა იმსახურებდა ჩვენ დობას. იმედი მაქვს, რომ ოპოზიციაც ეკება მხარდაჭერა იყოს, თვარადი ის იყოს შემდეგ მეორე ბენჯისგან იქნება უკვე ჩვეულებრივი უმრავლესობა. ასე რომ საქმის ყველაზე უმრავლესობა აპირებს მხარი დაუჭერს. პრემიერ-მინისტრს ჰქონდა წელობრივი განცხადებაც და მეციც რომ შეუერთდა ეს ინიციატივას. ჩვენ გვაქვს ეს მოცემულობა, რომელიც მე ასე დამდგარ ეს პოლიტიკაში მომედი, რომლის მიმართაც მე ჩემი წვლილები მაქვს, რომ სამწუხაროდ ზოგიერთი დეკომატური კორპუსის, ზოგიერთი წარმომადგენლების, ზოგადად დეკომატური კორპუსი ზედმეტად მონაწილეობს შიდა პოლიტიკურ დისკუსიებში. რაც გარკვეულწილად გასაგებია, ჩვენ არ ვართ მოწყვეტილი სამყაროს მეთოდების უსასწავლოდ ევროპასთან ინტეგრაციის საკითხებზე. ჩვენ არ ვართ ცალკე კუნძული და რა თქმა უნდა ყოველთვის მნიშვნელოვანია ჩევების მოცემა, მაგრამ ამას აქვს ერთი რისკი. ელჩების მონაწილეობას პოლიტიკურ დებატებში, კანონპროექტების განსხვავებაში აქვს ერთი რისკი. იმ მომენტში, როდესაც ადამიანი ხარ უშუალო მონაწილე დისკუსიის დებატისა, იმ მომენტში დეფინიციითვე ხდები მიკერძოებული რაღაც აზრის მიმართ, იმიტომ რაღაც აზრზე ხალიბდები და შემდეგ დაიცვა რაღაც აზრი.
შესაბამისად ეს იწევს მიმხრობას გამათვლის პოზიციის მიმართ. რაც საბოლოო ჯამში აზიანებს თავად დიპლომატიურ წარმომადგენლობებს, ვინაიდან შემდეგ ამ როცა ემხრობა ამათი პოზიციას, საზოგადოებაში სხვადასხვა აზრებია პოზიციების მიმართ. ის ვინც ამათი დიპლომატიურ პოზიციის საწინააღმდეგო პოზიციაზე არის, მას უჩნდება ნეგატიური წარმოდგენები. წარმოადგენს მიმართ, რომელიც შემდეგ უკვე აბსტრაგირდება იმ ქვეყანაზე, რომელსაც ის წარმოადგენს. ამიტომაც არის ვენის კონვენციაში ჩაწერილი შიდა საქმეებში მონაწილეობა არ უნდა იყოს. ეს მარტო ის კი არ არის სუვერენიტეტის საკითხი, ეს თავად დიპლომატიური კორპუსის დასაცავადაც არის მნიშვნელოვანი. მაგრამ ეს მოწმობა სამწუხაროდ მე ესე დამხვდა პოლიტიკაში, რომელსაც მოვედი, არის მონაწილეობა დიპლომატიური წარმომადგენლობისა შიდა პოლიტიკურ დისკუსიებში, მაგრამ მეორე მანკიერებაც აქვს ასეთ მონაწილეობას, რომ ის ხშირად არის დაკუთხას მიღმა. რაც კი ბატონო, გასაგები არის და ასე ცხდება ეს არის ნაწილი ჩვენი ცეთობისა ჩვენ პარტნიორებთან. თუმცა მთავარი გაქრობას იწევს შემდეგი რამ, როდესაც დახურკას მიმა, საუბრობ რაღაც საკითხებზე, თუნდაც კანონპროექტებზე, სხვა საკითხებზე საუბრობ და იქ მსჯელობის დროს რაიმე კონტრარგუმენტი ჩვენ არ გვესმის და პირიქით დათანხმებას არის ხომ საკითხებზე, მაგრამ შემდეგ საჯარო კომენტირების სხვა პოზიციები ჟერდება, ეს რა თქმა უნდა არის სწორი. ამიტომ თუ კი არის სურვილი მონაწილეობის ქართულში და პოლიტიკურ დისკუსიებში კანონპროექტების გახილვაში პირველ მეორე მესამე მოსმენის დროს, იყოს ეს საჯარო. თუ კი ჩვენ გვინდა რომ კომიტეტის გნომა იყოს საჯარო, ბიუროს გნომა საჯარო, ყველაფერი საჯარო, აბსოლუტურად ყველგან არის საჯაროობა, რატომ? იმიტომ რომ მოსახლეობა მისოდეს როგორ განიხილა საკითხები, მაშინ იყოს ესეც საჯარო. და ახლა მოსახლეობა რა არგუმენტები არსებობს, იმიტომ რომ იქაც აქაც კიდე ერთხელ სამწუხაროდ აი ამ თემასთან დაკავშირებით და ზოგიერთ სხვა თემასთან დაკავშირებით ჩვენ უცხო პარტნიორებიდან ეჯახებით დოგმატიზმის ყრუ კედლებს. როდესაც ჩვენ საუბრობთ არგუმენტები, ხოლო იქიდან საუბარი არის კიდე არა. უბრალოდ რომ ასე აჯობებს ისე აჯობებს ეს არგუმენტის სათავე. ქართველი ხალხის სწორი არჩევანის დანიშნულება უფროს ყოვლისა იმ არჩევანის, რომელიც ქართულმა ხალხმა 2012-დან მოყოლებული რამდენჯერმე დააკეთა და იმ არჩევანის, რომელსაც ქართველი ხალხი ყოველდღიურად აკეთებს იმით, რომ რადიკალურ ჯგუფებს ჩვენ საზოგადოებაში სამდრანგო არ მოსწონს. ქართველი ხალხის სწორი ცნული დიპლომატიის შედეგი არის, რომ საქართველო არ გადაეშვა ომში, საქართველოს არ გადაეშვა ეკონომიკური კოლაფსი, საიტკერას მოგვიწოდებდა ჩვენ რადიკალური ოპოზიცია, საიტკერას მოგვიწოდებდა ჩვენ NGO-ს ყოფილი ზოგიერთი წარმომადგენელი და საიტკერას სამწუხაროდ ზოგიერთი უცხოელი აქტორიც მოგვიწოდებდა ჩვენ იმით, რომ გვეუბნებოდა შემოგვა სანქციები, იმით, რომ გვეუბნებოდა რომ გამოშვა მიხელ სააკაშვილი გალერი და იმით, რომ აი მეორე საკითხთან დაკავშირებით არა ჩვენი ქვეყნის ინტერესის შესაბამის წინააღმდეგობის რეკომენდაციებს გვაძლევდნენ, არამედ ისაც მათ ინტერესში იყო ეს ნამდვილად ქართველ ხალხის ინტერესი. კიდევ ერთხელ ადასტურებს სწორ პოლიტიკას საქართველოს ხელისუფლების უპირველეს ეს ოპოზიცია, ვინც თავისთვის ესის აწყობს უცხოელების შეფასებას, ქართული საქართველოს ხელისუფლება უცხოელების შეფასებაზე თავის პოზიციას ესის არ აწყობს. მნიშვნელობა არ აქვს, რომელი თქმიდან არის ეს შეფასება. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ თვის ესის აწყობს საქართველოს ხალხის ინტერესებზე და ჩვენი ქვეყნის შვიდ ზოგიანი განვითარების და ეკონომიკური ზრდის ინტერესებზე. რაც შეეხება პროცედურებს შესაძლებელ დაკავშირებით, განსხვავება მოსმენას და განსხვავებას არ ხდება. გამოვა პედაგოგი ინჟინერის საკითხები კომიტეტსა და ყოველ დიაგნოზის გამოყენების ქვეზე. კიდევ კულტურ განცხადებებს და შემდეგ ამ პროცედურებზე გადავა ო ნახოთ ახლა გასაგებია რომ ჩვენ უშიდელი გამოცდილებითაც ვხედავთ რომ შეცდებს გაწეული პროცედურა და იმედი მაქვს რომ ეს პენალტის კონტროლს იქ
ხდება პრესკოლისა კონსტრუქციულ თარემო და ყველა მიჩნევს არ არის საჭირო ყვირილის დეფინირება ყოველ და ყოველ გამყარებს იმას რომ ამ და ჯარები არგუმენტები და არის ფანატიკოსი დოგმებით მოქმედი ფანატიკოსები და ესეთი პუბლიკაციები სხვადასხვა სივრცეში სხვადასხვა დოგმებით მოქმედი ფანატიკოსები არის რომელსაც არ შეუძლიათ არგუმენტები საუბარი იგი აქვს არგუმენტები აგერ არის პუბლიკი მოედანი და ვერ არის პუბლიკი დარბაზი ასე რომ იმედი მაქვს რომ ხდება Sorry, which one am I doing? I'll be disappointed.